ნეოთარს იუბილეს ულოცავს ავტორი იუმორისტი ბატონი მერაბ სიჯინავა. მოგესალმებით, სიამოვნებით დღევანდელ კონცერტში მონაწილეობას. ვის არ მოხიბლავთ ბატონო ოთარ, ბევრს თქვენთან ახლოს ყოფნა სურია. ულევის ღვახარ სიყვარულისა, შენში ზავთარის გაზაფხულია, შენში ზავთარის გაზაფხულია. შემოქმედების განვლილ დღენი ხედავ რაოდენ გრძნობით ატარეთ, ალბათ რამდენი მოსაგონარი თქვენს გიტარაზე შემოატარეთ, ოჯახთან ერთად ერთგულად ზიდეთ, კაცურ კაცობის ტვირთი ყოველი თქვენი მხნეობა იმეც გვისახავს, ახალ სიმღერებს ისევ მოველით. გიტარისტი ხართ გამორჩეული, სულაც რომ დარჩეთ ქვეყნა დეული, სიმღერისა და ლექსების სტილი დამკვიდრებული გაქვთ თქვენეული. წლების წლებს რიგში მწკრივად მიყვება ვითორაგული თევზი მდინარეს, კვლავაც გვახარებს როცა გიცქერით ასე ლახსა და პირმო მცინარეს. დავრუს დამხვევად ხელის თითებით, გიტარის სიმებს როცა დაულით, მოწოლილ ნებებს სულში აგვიზდავს გესალბუნება ენა ქართული. თქვენთან შეხვედრა თითოეული არის ნამდვილი დღესასწაული, მეც მოკრძალები და იუმორით ამიუბილეს გვერდს ვერაული. ფილარმონიას ამშვენებს აბრა, პროგრამა არის განახლებული. ძველ სიმღერებსაც კარგად მოისვენთ, გთხოვთ მსმენელს აღარ დასკვიდოთ გული, ლამაზ მანები ისევ გეტრფიან. სულაც არ არის ეს თქვენი ბრალი, რას ვიზამ თუ კი ვაკეში დღესაც ზოგიერთებზე დაგრჩება თვალი. რაც კი გისვიათ ხვთიური სითხე, მოჰფერები ხართ მშობლიურ თბილის, ალბათ რამდენჯერ მოგნატრებიათ გაცისკრომნება არყისფრად დილით. ეს დაგანათლა დიდმა განგებამ, გისურვებთ გევლოთ მაღლა და მაღლა, აგერ ხალხმა თქვას თუ გეტყობოდეთ, თუნც ერთი წამით მცირედით აღლა. ამჟამად გახდით 65-ის, დასალოც ქვევრებს მოხადეთ ხუფი. რომ არ ბერდებით, გვაინტერესებს ნეტა რომელი გაქვთ სისხლის ჯგუფი. ბატონო ოთარ, სულ სხვა კაცი ხარ, დუხჭირ ყოფაზე ჩვენც მოგდის ბრაზი, მშვიდად იყავით გვერდს ხომ გიმშვენებთ უერთგულესი ცოლი გულნაზი, გამორჩეულად უყვარ ხარ თქვენ რძლებს, ოღონდ დავასნუ დამიწყებთ ახლა. ოჯახში სადაც სითფო ტრიალებს მფარველი ღმერთი მუდამთან ახლავს, ყველაფერ სიტყვით მართლაც ვერ იტყვი, ზოგჯერ თქმაც აჯობს, ზოგჯერ არათქმას, აფორიზმებად გამოიყენებს ბევრი ლექსებში თქვენს გამონათქვამს. რასაც ვერაფრით ვეღარ იყიდი, გენში ფასდები უშრეტო ნიჭო, ამ შემართებით დიდხანს იცოცხლეთ, დიდხანს იცოცხლეთ, ჩვენო კვაჭიჭო. მოდის ვიხდი სანამ პოლიტიკურ სპექტს შემოგთავაზებთ, აი ამ პატარა საჩუქარმა ერთი ლექსი გამახსენა. წოხელის ბიჭი დაბადებულა, გადაჭარბება თუ არ ჩამითვლით, ისეთი ბიჭი დაბადებულა, მოდი დავლიოთ თითო დავითი. რადგან დავითი ჩამოუსხიათ, ჩამოუსხიათ ისგანა მარტო, წოხელის ლუდის ჩამოუსხიათ და ურქმევიათ იმისთვის არგო. წოხელი გოგოც დაბადებულა და ურქმევიათ იმისთვის მარგო, მოდი დავლიოთ თითო დავითი და დავაყოლოთ ორ-ორი არგო. ისეთი არგო ჩამოუსხიათ, ისეთი სუფთა, ისეთი გრილი თვალი და ხუჭე და იოცნებე, ცხედაში ხინკალი დაგებილი, არგოსთან ერთად ჩამოუსხიათ. გამარჯვებული ლუდი ყაზბეგი გამზარულ გულზე, თუ არ გადაკრავა უცირებლად გულზე გასკდები. წოხელი ფშავი ჩამოუსხიათ, ლომისის დარად მიირთვით ცივი, ერთი დალევი თავშე გაყვანეს თვითარცა ხორბლი სარაჯიშვილი. სამეფო უშბად ჩამოუსხიათ, ჩამოუსხიათ ზამთრის რუსთავი ლილო, ტრიუმფი ჩამოუსხიათ ისე კამკამებს, როგორც კრისტალი დაბადებულა პატარა კასპი, და ვაზიანის დაბადებულა ახალშობილი პატარა გომი გუდაურივით ამაღლებულა, ამაღლებულა სულ ყველა ერთად, მათი დალევა განახდებულა, სიყალბის ბნელთა ბნელი ზრახვები დაცებულა და დამარცხებულა. დაე ამ გზნობით, ამ სიყვარულით, დავთვრეთ და გულის ვიმშვიდოთ ამით, მაშ ჩამოასხით, მაშ ჩამოასხით. დავლიოთ, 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 ამინ. მადლობა.